სახელითა, მამისათა, დაძისათა, დაძმიდისა, სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი. ჩემო ძვირფასებო, ყველას გილოცავთ ლამაზი ბარაქიანი ოქროსფერი შემოდგომის, შემოდგომას, შემობრძანებას. რა ვქნა, ძალიან მიყვარს როგორც კახელ კაც შემოდგომა. რატომ მიყვარს შემოდგომა? იმიტომ რომ შემოდგომაზე არის საეკლესიო ახალი წელი, ანუ ინდიქტიონის დასაწყისი. 14 იანვარი დაიმახსოვრეთ, ხუთშაბათს უკვე დაიწყება საეკლესიო ახალი წელი. საეკლესიო, ასე თქვა, ძველი წელი დამთავრდა მარიამობას აგვისტოში ღვთისმშობლის მიძინებით. და შეიძლება ითქვას, რომ სექტემბერი ღვთისმშობლობით დაიწყება საეკლესიო ახალი წელი. როგორ ჩვენ გვჩვევია საბავშვო ბაღებში, სკოლებში, უმაღლეს სასწავლებლებში დაიწყება სიცოცხლე, დაიწყება ცოდნის მიღება, გაღრმავება. და ბუნებრივია, სად უნდა მოხდეს ცოდნის მიღება, თუ არა ეკლესიაში, თუ არა ამ წმინდა ტაძრებში. და გთხოვთ, რომ ჩვენ ტრადიციას ნუ უღალატებთ და მოვიდეთ ეკლესიაში, მოვისმინოთ ღვთისიტყვა, თქვათ აღსარება და მივიღოთ წმინდა ზიარება. მე, როგორც ყოველთვის ვეცდები შეძლების დაგვარად, როგორც მოვახერხებ, ყოველი კვირა თქვენთვის იყოს სიყვარულის კვირა, შემეცნების კვირა, ლოცვის კვირა, აღსარებისა და ზიარების კვირა. ბევრი ვიფიქრე, თუ ცოტა ვიფიქრე ხლა რითი შეიძლება დავიწყოთ საეკლესიო ახალი წელი. ძალიან ბევრი ქადაგება გადავალაგე, სულ სხვა ქადაგება მქონდა დადებული დილას, რომ შევინახე უჯრაში და სხვა ქადაგება გამოვიტანე. ახლა მონებრივი არ გაგიჭირდებათ, რაზე შეიძლება ვიქადაგოთ. გასულ კვირას მე შეგვირდით, რომ ერთი გემრიელ სიყვარულზე ქადაგებას მოამზადებდი. რა თქმა უნდა, გემრიელი შეიძლება არ იყოს, მაგრამ არც მწარე არ იქნება. შეიძლება ტკბილი არ იყოს, მაგრამ ჟავეც არ იქნება. როგორც საშუალება მექნება, როგორც ჩემი ინტელექტი, ჩემი სულიერება მომცემს საშუალებას, ისე შევეცდები ამ დიდებულ, ასე ვთქვათ, როგორ რა ვთქვა, ძალიან ძნელია რა ვთქვა, ამ დიდებულ ძალაზე, ამ დიდებულ განცდაზე, ამ გზნობაზე, თვით ღმერთზე გესაუბროთ. მრავალი დიდი კლასიკოსი და თანამედროვე მწერალი წერს სიყვარულზე. ეხლა ყველა რომ მენახა და ამომეწერა, რაც ინტერნეტშია, ჩვენ ერთი კვირა არ გვეყოფოდა ნამდვილად და ძალიან ბევრი საწინააღმდეგო შეიძლება გვენახა. მე ორ ადამიანზე დავეყრდნობი. მე ვფიქრობ, რომ ეს ორი ადამიანი ღვთისმსულიერია, მათ ორივე სულიწმინდა მართავს. ეს არის ჩემი საყვარელი მოციქულთა მოციქული პავლე, სულიწმიდის ჭურჭელი და მისგან ნასწავლი დიდი შოთა რუსთაველი. ბავშვობაში მამა ხშირად მეუბნებოდა, რომ წიგნები წაიკითხეო. ეხლა ბავშვებს ვის ეხალისება წიგნების წაკითხვა? ხანეს წიგნი, ხანეს რობინზონ კრუზო, დანიელ დეფოს გული, მოკლედ უამრავი რაღაცეები. და ასეთი, რა ვიცი, ეხლა კახელი ვარ და შემაკობა ცოტა შორს არის ჩემგან, მაგრამ მამას ვკითხე, რომ ერთი ისეთი წიგნი არ არსებობს, რომ წავიკითხო და დავისვენო მეთქი, რომ ამ წიგში იყოს ყველაფერი, რაც მინდა რომ ვიცოდე. როგორ არ არსებობს ესეთი? არისო ოთხის ყავოსანი. მამა სულ მიმტკიცებდა, რომ ოთხის ყავოსანში ყველაფერი წერია: სამყაროს შექმნა, სიყვარული, მეგობრობა, თავდადება, თავგანწირვა, ბოროტების დამარცხება და ბოლოში ხინი და სიკეთე. მეც ასე მეგონა და ასეც არის. მაგრამ რო წავიკითხე ბიბლია, მერე მივხვდი შოთა რუსთაველმა საიდან გადმოიწერა ვეფხვის ყავოსანი. ცუდი კი არ არის გადმოწერა, კარგია რომ გადმოვიწეროთ ბიბლიიდან. იმიტომ რომ თუ თქვენ ნაკითხი ქრისტიანებები ზამდებით, ყველა კლასიკური შედევრი არის პლაგიატია ბიბლიიდან. ახალი არაფერი არ ხდება. ყველგან დაცემა, ყველგან მოტაცება, ყველგან სიყვარულია, ყველგან თავგანწირვა, ყველგან მეგობრობა, ყველგან შური და ბოღმა და ღალატია. ახალი არაფერი არსად არ წერია, გარდა თანამედროვე ქართველი კლასიკოსების. ისინი რაზე წერენ, მართლა ვერ არ მესმის მე, იმიტომ რომ მათ ბიბლია არ ჭირდება. და რაც ბიბლიიდან არ არის ნაკარნახევი, ის არის აბუდაუბუდა პირდაპირ ვიტყვი. დავიწყოთ რუსთაველით. როგორც გითხარით, ასე მზდიდა მამა ჩემი და ასე მეუბნეოდა, რომ აი სკოლაში რამდენი მივდიოდი, თქვენ შეგილია თქვენ შვილებს ასე უთხრათ: უცებნი მოსრის ცოდნამან, ცოდნამან ხელოვნებამან. უცებნი უმეცრება ქვეცნობიერს რო ეძახიან, ასე თქვათ ფსიქოლოგიაში, ანუ უმეცრებას ქვეცნობიერს მოსრავს, განადგურებს ცოდნა. ცოდნამან ხელოვნებამან. ყველა ცოდნა კი არა,
ცოდნის ხელოვნება, ეს არის ღვთისმეტყველება, ეს არის ჭეშმარიტი ფილოსოფია, იმიტომ ყველა ცოდნა ცოდნა არ არის. ანუ უმეცრებას ანადგურებს ჭეშმარიტი ცოდნა. ჭეშმარიტი ცოდნაზე საუბრობს მთელი ვეფხისტყაოსანი რუსთაველი. ეხლა ბევრი იტყვის, რომ ბევრი კი ვისწავლე, ბევრს ვისწავლი, მაგრამ რა ყრია, უბედური ვარ და სამსახური არ მაქვს და ასე შემდეგ. ბევრი ადამიანი, მრავალი ადამიანი აღიარებს სამწუხაროდ ბედის წერას და აცხადებს, რომ მე ბედი არ მაქვს. აი ნახეთ რას ამბობს რუსთაველი, ბედიც და გამარჯვება ღმერთთა უნდეს მოცაქდების. ანუ ეცადე, ცოდნა გქონდეს, იშრომე, გიყვარდეს, ხელი გაატოკე, ღმერთს უნდა და მოცაქვდების. ანუ თუ შენი მისწრაფება, შენი ცოდნა, შენი სიყვარული, შენი განათლება ღმერთს უნდა და სწორია, ხელი მოგემართება. თუ არა, არ მოგემართება ხელი. დაემახსოვრეთ კარგად. აი ეს რაც ჩვენ უნდა ვიცოდეთ ცოდნის დაწყების წინ და საეკლესიო ახალი წლის დაწყების წინ. რაც ამის იქით არის, ის არის ბოროტისგან. გთხოვთ დღეს, რომ მე ვიცი რომ თქვენ დღეს შუშანიკის ცხოვრებასაც წაიკითხავთ, წაიკითხავთ მოსეშავის ცხოვრებასაც, ინტერნეტში იმდენი ხატებია უკვე მათი და ისტორია, რომ მეგონი არ გაგიჭირდებათ, ხო? ასევე ანა წინასწარმეტყველიც, მაგრამ აი მინდა რომ შოთა რუსთაველით დავიწყო. თქვენ ხო ვიცით, რომ სანამ სახარება გამობრძანდება, ჯერ 60 კილო მობრძანდება. ანუ 60 კილო არის შესავალი. პირდაპირ სახარებაში ვერ შედიხარ. პირდაპირ სახარებას ვერ გაიგებ. თუ არ წაიკითხა, მე დავითნებ 60 კილო. მე ფიქრობ, რომ სიყვარულს ვერ გაიგებ, თუ შოთა რუსთაველი არ წაიკითხე. თუ პროლოგი არ წაიკითხე, ისე ვერ წავ ვერ გაიგებ პავლეს, ისე ვერ გაიგებ პეტრეს, ისე ვერ გაიგებ იესო ქრისტეს. აი გთხოვთ ეს რომ დღეს ძალიან ბევრი არ არის 5-6 კუპლეტია ერთ ამონარს გეტყვით და თქვენ გაგეჩნდება სურვილი რომ წაიკითხოთ. მე მგონი ოჯახი არ არსებობს ჩემო ძვირფასებო რომ ვეფხისტყაოსანი და ბიბლია არ იყოს, მაგრამ გამიჭირდება ოჯახი თქვა თუ გადაშლილი მაინც ჰქონდეთ ის ვეფხისტყაოსანი ან ბიბლია. თუმცა ვიტრინაში უდევთ კარგად შეფუთული შუშაში რომ ბავშვმა ხელი არ წაავლოს ვინიცობა, არ გადაშალოს, თითქოს რაღაც ჯადოსნური წიგნია და რამე უბედურება არ მოხდეს. გთხოვთ რომ გადაშალეთ ბიბლია, გადაშალეთ ვეფხისტყაოსანი, ცოტა ხანი გამორთეთ მობილურები, გამორთეთ სოციალური ქსელი. ძალიან გთხოვთ, კარგი იქნება თქვენთვის. მე ყოველდღე ვკითხულობ საპატრიარქოში ჩემი მდივანი დამემოწმება ვეფხისტყაოსანს და გონია რომ პირველად ვკითხულობ, თითქოს წაკითხული არ მქონდა. აი ნახეთ რას ამბობს შოთა რუსთაველი, წაგეკითხავთ სიყვარულსა, მოციქულნი რა გვარ წერენ, მე კი არაო მოციქულნი რა გვაწერენ, ვით იტყვიან, ვით აქებენ, ცან ცნობანი მიაწერენ. ანუ თქო თქვენ წაკითხული არა გაქვთო, წაიკითხეთ სიყვარულზე მოციქული, მოციქულები როგორ წენენო. და ასე იწყებს, ესე თქვა, თავის პროლოგში სიყვარულზე ლაპარაკს. თქვათ მინჯნურობა პირველი, მინჯნურობა არ არის მაინც და მაინც კაცის და ქალის ურთიერთობა. ჯინი არის სპარსულ მითოლოგიაში ბოროტის სული. გამიჯნურებული ადამიანი არის ძალიან ცოტა არაორდინალური და იგივე უფალზე შეყვარებული. კიდე დავესასხები ეგნატე ანტიოქიელს, რომელმაც ძალიან უცნაურად გამოხატა თავისი სიყვარული განკაცებული ღმერთის იესო ქრისტეს მიმართ. ის ამბობს ასეთ რამეს თავის ეპისტოლეში: ჩემი ტრფიალება ჯვარცმულ არს. ნახეთ, იესოზე ამბობს, ისე უყვარდა იესო, რომ ხანდახან წმინდა მამები ეროტიულ სიყვარულ სიტყვებს იშველიებენ ღმერთის დიდებაში. თქვენ რომ წაიკითხოთ, როგორ წერია ეკლესიასტეში, გეგონებათ ეს მაპატიეთ და ეროტიული სექსუალური ნაწარმოები. ისეთი სიტყვებით არის შემკობილი ეკლესიის და იესო ქრისტეს სიყვარული. აი თუ არიცი ბიბლია და თუ არიცი სიმბოლოები, ბიბლიას დახურავ და გადააგდებ, იმდენად საშინელა მოგეჩვენება. მაგრამ აქ არის საუბარი, რომ როცა ადამიანი შეყვარებულია ღმერთზე, ის ყველა სიტყვას იშველიებს ღმერთის სადიდებლად. ჩემი ტრფიალებაი ჯვარცმულ არს. ასე ამბობს ეგნატე ანტიოქიელი მეორე საუკუნის ძალიან დიდი მამა, რომელიცაც ერქვა ღმერთშემოსილი თეოფოროს, რომელიც დაგლიჯეს ლომემა კოლეზიუმში და მის გულზე ეწერა იესო. ისე იყო შეყვარებული ქრისტეზე. აი ამიტომაც ამბობს ეს რუსთაველი, თქვათ მიჯნურობა პირველი. ანუ ჩვენ ცხოვრებაში მთავარი არის მიჯნურობა პირველი. პირველი რომელი? რომელიცაც შექმნა ღმერთმა სამყარო, რომელიცაც შექმნა ღმერთმა ადამიანი. აი ეს არის პირველი სიყვარული.
და ტომი გვართა ზენათა. ანუ სიყვარულის ტომი არის ზენა გვარი. ზეციდან ჩამომავალია სიყვარული. შერეკილებს დავიხმარიებ, რით ვერ გაიგეთ, რომ სიყვარული არის ვერტიკალური და ბრუნვადი. ზეციდან ჩამოდის, ადის, ჩამოდის, ადის, როგორც ზღვიდან აორთქლებული მასა ადის და წვიმის სახით მერე მოგვევლინება. აი ამას ამბობს რუსთაველი. ძნელად სათქმელი საჭირო, ანუ ძნელია სიყვარულზე ისაუბრო, მაგრამ საჭიროა გამოსაგები ენათა. იგია საქმე საზეო მომცემი აღმა ფრენათა. ის არის საზეო, ანუ ზეციური საქმე, რომელიც გვაძლევს ჩვენ ზეცად ამაღლებას. ხელ მაპატიეთ, რომ რუსთაველის კომენტარებს ვაკეთე ჩემი ჯაგლაგი ენით, მაგრამ სხვანაირად არ შეიძლება რა. ხო ვიღაცამ უნდა თქვას მაინც არა. ოდე ახლა გადავიდეთ პავლე მოციქულზე. როგორც გითხარი, მთელი ბიბლია და მთელი ვეფხისტყაოსანი ღვთისმსულიერი წიგნია. ვეფხისტყაოსანი, ეს არის ბიბლიის კომენტარები. როგორც ფილოსოფოსებზე ამბობენ, თვითონ თანამედროვე ფილოსოფოსები ამბობენ, რომ თანამედროვე ფილოსოფია სხვა არაფერია თუ არა ესე ვთქვათ, სოკრატეს, პლატონის და არისტოტელეს სკოლიოები. ბიბლიის სკოლიო არის ვეფხისტყაოსანი. მე ესე ვფიქრობ. ადგანაც ორივე რთული წიგნია, ჩვენ კიდევ შეგვიძლია დავიხმაროთ თანამედროვე პროფესორები, აკადემიკოსები. ძალიან ბევრი სასულიერო პირი მიხარია, მათთან მაქვს დიალოგი, საუბრობს ვეფხისტყაოსანზე. რა თქმა უნდა, ყველა თავისებურად საუბრობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როგორც ბიბლიაზე არ შეიძლება შენი აზრით რაღაცა დასკვნები გამოიტანო, ასევე არ შეიძლება ვეფხისტყაოსანზე შენი დასკვნები გამოიტანო, იმიტომ რომ რაღაცა სექტაში ჩავარდები და შეიძლება ძალიან ძიმე მდგომარეობაში ჩავარდე. ამიტომ მე განვიზრახე, რომ სიყვარულზე ბევრი რო არ ვილაკლაკო და ბევრი რომ ტვინი არ გადაგიღალოთ, პავლე მოციქულის ეპისტოლე პირველი კორინთელთა ნელა ვიტყვირო და იმახსოვროთ ან ჩაიწეროთ, მეცამეტე თავი. აი ამ თავს ქვია სიყვარულის ჰიმნი. და იმახსოვროთ კარგად. ეს არის ჩემო ძვირფასობა, თუ ადამიანის ენას რამე გამოუთქვია ყველაზე კარგად და სწორად და სრულყოფილად, ეს არის პავლე მოციქულის ზუსტად ჰიმნი სიყვარულზე. ახლა ახალგაზრდები მისმენთ ან ჩანაწერს მოისმენენ, ძალიან ბევრ ადამიანს, განსაკუთრებით ქართველს, აქ პრეტენზია, რომ სიყვარული აქვს მას. არ ამგონია ვინმეს უთქვია, რომ ეს სიყვარული არ მაქვს, ან არ მიყვარდა, ან არ მიყვარს და ასე შემდეგ. წინა ქადაგებაში გითხარით, რამოდენიმე სიყვარული ზე გესაუბრე. თუ არ მოგისმენია, ჩანაწერი არსებობს და მოისმენთ, კარგი იქნება პროლოგის სახით რო იყოს ის ქადაგება. მაგრამ დღეს მინდა რომ აი ყველა თქვენთაგანს ჯერ მე საკუთარ თავს აუხსნა რა არის სიყვარული. რომ თქვენ, ვისაც პრეტენზია ჩვენ, ვისაც პრეტენზია გვაქვს, თუ გვაქვს სიყვარული თუ არა გვაქვს. აი მე რა მივხვდებით, ჩვენ გვაქვს თუ არა სიყვარული. მაგრამ ერთი რამ იცოდეთ. სიტყვა უსიყვარულო ადამიანი არ არსებობს. ყველა ადამიანი ღმერთმა შექმნა და ყველა ადამიანში არის კოდირებული სიყვარული. ესეთი თანამედროვე სწავლება არსებობს, მე სწავლება მივიღე და მწამს, რომ ყველა ადამიანში როგორც ნექტარი, ეს არის ტბილი სითხე, შარბათი, თაში არის ჩასხმული ყველა ადამიანში სიყვარული, რომელიც ღმერთმა მოაყოლა მას დედის საშოდან. მაგრამ ადამიანი თავისი არასწორი ცხოვრებით ხან მარცხნივ გადაიხრება, ხან მარჯვნივ გადაიხრება და ეს შარბათი იღურება. და ისე ხდება კაცი და ქალი, რომ სიყვარული აღარ აქვს მერე ფაქტიურად. და მერე გონია, რომ გათხოვდება და დაქორწინდება, დაინიშნება, გაბედნიერდება და სიყვარული ექნება. არა, თუ შენში სიყვარული არ არის, ბედნიერება, ანუ ნეტარებები არ არის და შენი გულის კარები არ არის სასუფევლის კარები, ვერ გახდები ბედნიერი, რომ მთელი, რა ვიცი, სოფლიო საგანძური შენი იყოს და ყველაზე მაგარი კაცი ან ყველაზე მაგარი ქალი გახდეს შენი ქმარი ან შენი ცოლი. ვერ გახდები ბედნიერი, იმიტომ რომ ბედნიერება არის იესო ქრისტესთან ერთად, რომელიც შენი გულის კარებზე აკაკუნებს და გეუბნება, თუ გამიღებ გულის კარებს, მე შემოვალ შენთან და ვივახშმებ. ანუ კი არ ვისადილებო, ვივახშმებ, ანუ ბოლომდე შენთან ვიქნებიო. სანამ ამ ქვეყანაზე იქნები, შენთან ვიქნები ბოლომდე. მე მგონი გასაგებია. ხო და აი პავლე მოციქული, მეორე ხარ ჩემი ორატორობით აღარ გადაგღალოთ, დავიწყოთ და ასე არის 15 თეზისი არის სიყვარულის. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტია, მაგრამ თუ ყველაზე კარგად ვიმსჯელებ და გავშიფრავთ, ეს 15 კიდე 150-ს მოიცავს.
და კიდევ 1500 მოიცავს როგორც ვატკობ. ასე იწყება პირველი. სიყვარული სულ გრძელია. ანუ მიმტევებელია. თუ თქვენ არავის არ პატიობთ არაფერს, ბოღმიანები და შურიანები ხართ და გულში გიდევთ ბოღმა და არ გინდა რომ ადამიანს აპატიო, შენ სიყვარული არ აქვს. თუ მალე მოგდის გული, მალევე იღიმები, მალევე გინდა რომ ადამიანს მოეფერო და აპატიო წენა, ესე იგი შენ სიყვარული გაქ. ეხლა მიხვდით. გადახედეთ თქვენს ურთიერთობას დედამთილებთან, მამამთილებთან, ქმრართან, ცოლთან, შვილთან, მოძღვართან, ათესავთან, უფროსთან, უმცროსთან, მეზობელთან, შინაურთან და გარეულთან. კარგად დაფიქდით, თუ სიყვარული გაქ, მალევე უნდა პატიობდე. ხანდახან იციან ხოლმე მოძღვრებზე, იცით რა მკაცრია, იცით როგორ ძნელად პატიობს უკაცრავად. ესე იგი, ის მოძღვარი სულგრძელი არ ყოფილა. მამები გვასწავლიან, მოძღვრის ხელი უნდა იყოს სუბუქი, მიმტევებელი და მოსიყვარული, იმიტომ ჩვენ ცოდვილები ვართ და ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვაშავებთ, იმიტომ ჩვენც ადამიანები ვართ და იმიტომ. ესე იგი, პირველი სიმპტომი სიყვარულის არის სულგრძელება, მიმტევებელი ხარ. და ამათ ვისარგებლებ? მაინც და მაინც არ არის აუცილებელი ჩემო ძვირფასებო, რომ დიდი მარხვა მოვიდეს, შენდობის კვირა მოვიდეს და დავიწყოთ ახლა ის, რო ვიცით ხომ, ხომ სახიობურად, შემინდე, შეგინდობ, აი ჩემო სიყვარულო, ჩემო სიხარულო, ჩემო ძვირფასებო, არა, ჩემო ძვირფასებო. საეკლესიო ახალი ინდიქტიონი, დავიწყოთ ურთიერთ შენდობით. აი მე მინდა შენდობა რო გითხრა თქვენ. მე მინდა რომ მაპატიოთ, რაც შევწოდე. შეიძლება არ ვიყავით ჩემი მოწოდების სიმაღლეზე. ვიღაცებს გული ვატკინე, ვაწყენინე, დავაპრკოლე. არ მოვიქეცი ისე როგორც უნდა მოქცეულიყო მოძღვარი. აპატიეთ, შემინდეთ, მართლა გულით ნანობ. თუ ვინმეს გჯერათ, თუ ვინმეს არ გჯერათ, რომ მე მიყვარხართ თქვენ, ან არა ვარ ისეთი მოძღვარი, როგორიც უნდა ვიყო, კურთხევის გარეშე წადით ამ ეკლესიიდან. ან სხვა მოძღვართან მიდით, პირდაპირ გეუბნებით. თუ არ გჯერათ, мама გიორგის, мама ზაქარიას, мама ეკთიმეს ან мама ზაზასი, რომ არ გჯერათ, რომ ჩვენ გვიყვარხართ თქვენ, ან ფარისევლები ვართ, აქ სხვანაირად ლაპარაკობთ, გარეთ სხვანაირად ვიქცევით. კურთხევის გარეშე შეგიძლია წახვიდეთ სხვაგან, იმიტომ რომ დავიტანჯებით მეც და თქვენც დაიტანჯებით. ადამიანი რომელიც დიდი ხანი არ მინახავს, ისე მოვა და წავარო, არ გამიცინებს და არ დამელაპარაკება, რაზე მოხვედი შილო? ხატების ანახავად მოხვედი, ხატები სახში არა გაქვს. აზრებზე მეტი რა არის, სანამ აქ მოხვიდოდი და მოძღვრებზე მეტი რა არის, ჩემო კარგო? მე არ მესმის უბრალოდ. ან ისეთი რა დავაშავეთ, ისი პატიებაც არ შეიძლება. იუდას მიუტევა ქრისტემ, ხო იცით, აზია რა იუდა, მაგრამ იუდამ არ მიიღო პატიება, იმდენად ძალიან ამპარტავანი ადამიანი იყო იუდა, რომ არ მიიღო, იმას ეგონა, რომ ქრისტემ არა პატია. ანუ პირველი ეს არის სულგრძელება, მეორე სიყვარულს არ შურს. იცით რა არის ხო შური? როგორც სულხანსაბა განმარტავს, შური არის მწუხარება სხვის სიკეთეზე. ვიღაცა გაბედნიერდა, ვიღაცა ლამაზია, ვიღაცას კარგი ქმარი ყავს, კარგი ცოლი ყავს, კარგი შვილები ყავს და შენ გშურს. ისე შენ სიყვარული არა გაქვს. კარგად დააკვირდით თქვენ თვალს, ჩვენი სხეულის სანათ იყო ჩვენი თვალია. თუ შენი თვალი სუფთაა, შენი სულიც სუფთა იქნება, ამბობს იესო ქრისტე. ხა თქვენ კარგად დააკვირდით. იცით რომ შური ეშმაკზე უარესია. ეშმაკებს ერთმანეთის არ აშურთ. ეს ადამიანური მდგომარეობაა ჩემო ძვირფასებო. და ეშმაკ შეშურდა არა სხვა ეშმაკის, არამედ ღმერთის. და შეშურდა ადამიანის. და არა სხვა ეშმაკის. ეშმაკებში შური არ არსებობს. აი ეს დაიმახსოვროთ კარგად და ვინც შურიანია, ის ეშმაკზე უარესი ცოდვილია და ძალიან ძიმე მდგომარეობაშია. ანუ მეორე თეზისი სიყვარულისა, ეს არის უშურველობა. ანუ შენში შური არ არის და თუ არის, ესე იგი შენში სიყვარული არ არის. მესამე, ანუ მეორე, სიყვარული ქველმოქმედია. აი გიჭირთ ხოლმე ხო მოწყალების გაცემა? ავატო უნდა მივიცი ამას, მე ვიცი რომ მაგას არ უჭირს და ასე შემდეგ. თუ გიჭირს მოწყალების გაცემა, შენში სიყვარული არ არის. ან თუ გაეცი და იძახი მერე რომ აი არ უნდა გამეცა, ნეტა 10 თეთრიანი მიმეცა და ატომი ვეცი, 20 თეთრიანი მიმეცა, 20 თეთრიანი და არა ლარიანი ატომი ვეცი, ატო დავეხმარე. ან რაღაც შესაძირავი მოიტანე ეკლესიაში და мамаომ არ ჭამა და სხვა საჭამა და აღარ მოუტანა მის მერე. არ მიყვარდა და რა თქვა შევჭამ კაცო რა უბედურება, შენ ხო მოიტანე, შენ ხო ეკლესიას შემოწირე, მაინც და მაინც მე უნდა ვჭამო?
არ არის აუცილებელი. შენ შეწირე იესო ქრისტეს და არა мама გიორგის ან мама ზაქარიას. და თუ შენ გული გეტკინა ამაზე, ესე იგი შენ სიყვარული არა გაქვს. შენ მოიტანე იმიტომ, რომ მე შემეჭამა, შენ გეყურა როგორ აუჭამ და მე თქვა ოჩახ ჩემო სიყვარულო, რა კარგი კბილი ნამსხვარი მომიტანე. და მე შეიძლება გეთქვა როგორ გამოისიკნა მოძღვარი ამდენი ატოჭამა და ასე შემდეგ. ეს ცოტა რომ არ დაიძაბოთ. არ ყოყოჩობს. რა ვიცი, რა არის ყოყოჩობა, ბევრი ვიფიქრე და ინდაური გამახსენდა, მამალი ინდაური, რომ გაიფხორება ხოლმე ესეთი რაღაცა, საშინელება. ბევრი ადამიანი სიყვარულით ყოყოჩობს. სუფრას დააკვირდით, განსხვავებულს რო აიღებენ ხოლმე და აუ მოკლედ საქართველოს ისტორიას იწყებენ ფარნავაზიდან. და ამ დროს ცოლს აგინებენ, შვილი არ უყვართ, სიდეთს აგინებენ. ერთი აღსარება არ უთქვათ, ერთი მოწალება არ გაუკეთებიათ. არაფრის გამკეთებლები არ არის, მარტო მუცელი და ჭიქა და განსხვავებული და ისე კარგად ჩამოვაყალიბებენ ხოლმე, რომ მე ვიწერ ხოლმე, რომ მეთქე ახლა ესე რომ მე ვიქადაგო, ძალიან ბედნიერი ვიქნები მე. ეს ფარისეულობაა ჩემო ძირფასები. აი ყოყოჩები იყვნენ ფარისეულები, პირდაპირ დაიმახსოვრეთ რა. ყოყოჩობა, ანუ დადგომა აზრის წინ, ესე რომ იციან ხოლმე ზოგიერთემ. აი ამასინათ ისე ვიტყვი რა, ვაკვირდები ხოლმე რა ვქნა კაცო, აი ვაკვირდები რომ მოვდივარ წირვაზე და ერთი ქალბატონი წითელი კაბით მიდის წირვაზე, არა წითელი დაუმახსოვრდა კარგად რა და გადაშლილი აქვს ციგნე და ესე კითხულობს და მიდის წირვაზე. გავჩერდი, გავაყოლე თვალი, კაცო, ან ფეხია არ წამოკრას მეთქი რამე ეს, ან რა უბედურება, ან სახში წაიკითხე, ან ტაძარში წაიკითხე, ისე გამიარა გვერდზე სათ არ დაუნახევარ. ისაც მათხოვარს დაინახავს, არც გაჭირებულს დაინახავს, არაფერს. ეს არის უბრალოდ ყოყოჩობა, რომ ან ზოგი ეპისკოპოსი, ან ზოგი ღვდელი დადგება ესე და მშვიდობა, სიყვარული, გაიხარეთ, გიხაროდენ. ჩაჟდება თავის ძვირფას მანქანაში და მაპატეთ სულ ფეხებზე კიდე ამერე, ვინ გაჭირებულია, ვინ საწალია, ვინ ობოლია და ასე შემდეგ. სიყვარულით ყოყოჩობაც არსებობს. განსაკუთრებით თვალ ადამიანებს დააკვირდით და დაინახავთ, როგორ ყოყოჩობენ. ან ბოღმა საქმრო და ბოღმა საცოლე. აი ეს ყვავილები რომ მიაქვს, მე თქვა, რაღაცა წაიყვანს, აკეიფებს, თან იწერს რამდენი დახარჯა მე და მე რომ დააყვედოს. ხოლო გეცინდებათ, მაგრამ მე ამას ყველაფერს რეალობას გელაპარაკები. ქონდა ახლა შეხება ამ ბოლო დროს, ძალიან გულსატკენი რაღაცეები მოხდა. ანუ ყოყოჩობა ძალიან ცუდია. არ ამპარტავნობს. როცა გეტყვიან რამეს ისეც რაც არ მოგწონს, გაიბერები ბაღაყივით. ეს ძალიან ცუდია. აი თქვა ეს შეყვარებულებს არ ეხება ჩემო ძირფასებო რა. მე მიყვარს ხომ მე, იცით როგორი მწარე ენამაგ და ხანდახან როგორ ბეღურასავით გავიბერები ხომ მე, რომ დიდი ხანი არ მოსულხართ, არ მესალმები აღსარებას, არ ამბობ და სახეზე მეტყობა რა ვქნა, არ შემილია. და შე რომ ამ დროს აი ამ ყველაფერს ვერიგებ, რომ მე რო ამას სიყვარულით ვაკეთებ და მე განმიკითხავ ალბათ იბოღმები, ღმერთმაიცის რა გემართება ამ დროს. იმას კი არ იძახი რომ ჩემი ბრალია რაღაცა, არა, ეძებ იმას რომ мамаო როგორი უხასიათოა ერთი უყურე რა, როგორი ხისტია. იმას კი ვერ ხვდები რომ ყველაფერი შენი ბრალი როა, შენ ცოლთან, შენ ქმართან, შენ შვილთან, შენს ქვეყანასთან, შენ ახლობასთან, შენი ბრალია ყველაფერი და იმიტომ აქ ჭირს დეპრესია. იმიტომ დარჩი მარტო. მარტოობა ამპარტავანი ხალხის ქვედრია ჩემო ძირფასებო. არავინ არ მოწონს, არავინ არ მოეწონა, ყველას მაღლიდან უყურებს. მისი საკადრისი არ გამოჩნდა არავინ და მე ნერვიულო თატო მარტო. რატო ხარ მარტო ამდენ ხალხში? ვისი ბრალია რომ მარტო ხარ? იმიტომ რომ ყოყოჩი და ამპარტავანი ხარ და იმიტომ ხარ მარტო. როგორ უნდა იყო მარტო, თა შენ გარშემო ამდენი ხალხია მითხარით რა. ანუ ამპარტავნება ეს პირდაპირ წინააღმდეგია სიყვარულთან. არ შადის უწესობას, ანუ ცნებებს არ არღებს. ხანდახან იციან ხოლმე, აი მე მიყვარს და რა ვქნა, სიყვარული ჯდება კანონებში. სიყვარული კანონების მიღმა არის ცოდვა. არ შეიძლება ვნებითი ურთიერთობა, არ შეიძლება სიძვა, არ შეიძლება მრუშობა, არ შეიძლება სიბილწე. ეს სიყვარული არ არის. ეს არის ვნება, რომელიც აკრძალული ხილია და მთავრდება დიდი დეპრესიით მერე. სხვის ცოლს დაანებე თავი, სხვის ქმარს დაანებე თავი. სხვის შეყვარებულს დაანებე თავი, არ არის შენ. შენ შეგიძლია გიყვარდეს, მოიხსენიო ლოცვებში, შორიდან მოეფერო, თქვა, ღმერთო დიდებულო, რა კარგი ადამიანია. რა კარგი გოგოა, რა კარგი ბიჭია, ღმერთმა კარგი ბედი მისცეს, ბედნიერი ამყოფოს, გაიხაროს და გამრავლდეს. თუ შენ გინდა რომ იმას დაიუფლო, როგორც სოდვის აკრძალულ ნაყოფს, ეგ სიყვარული არ არის.
ეგ სიყვარული არ არის შემოძიფასება, იმიტომ რომ უკანონობა და დამთავრდება ძალიან ცუდად. ღმერთმა გვაშოროს ყველას უკანონო სიყვარული. არ მრისხანებს. დაიმახსოვრეთ კარგად. დედებო, მამებო, ხანდახან ისწრება, ისე მიყვარს ჩემი შვილი, რომ გავგლიჟავ შვილაზე. ზოგი სიყვარულით იწყევლება. იცით, ხო ეს არის ეგეთ სიყვარულით წყევლი, კაცო, ჩემი ძუძუები ილოცებია, რას ლაპარაკობთ? როგორ შეიძლება რომ ძუძუები ილოცებოდეს? ენა ილოცება და ენა იწყევლება. ეს ქართული ხალხური ზღაპარია, რაც მოირგო გარკვეულმა ქარბატონმა კარგად და გონია რომ არა ჩემო ძირფასებო, ჩვენი სიტყვით ვიქნებით გამართლებული და ჩვენი სიტყვით ვიქნებით დაჟილები, თორსა იქნება საშინელი სამსჯავრო. არავით არის მრისხანება. მრისხანებაში არ არის სიყვარული. იესო ქრისტე განრისხდა, მაგრამ ის არ იყო განრისხება ცოდვით. ეს იყო საფრთხო განრისხება. ხა რო დავინახო რომ რომელიღაზა არაბი ან ირანელი ბილწავს ეკლესიას და შვიდათ მივიდე და უთხრა რომ არ შეიძლება პლიზ ესე უთხრა? თუ უთხრა გამოეთრიეთ, თორე გაგიგდეთ ფერქვეშ. ეს იქნება საფრთხო გაბრაზება. ნამდვილად ეს გააკეთა იესო ქრისტემ. როცა გამოდევნა იქ ურჯულოება, როცა ფულის გადამხურდავებლები, მეკერმეები და საქონელით იყო სავსე ტაძარი. აი მაშინ განრისხდა ქრისტე და გითხრა რომ ეს განრისხება სხვა რამეა, მაგრამ არ უნდა განურისხდეთ სორს, არ უნდა განურისხდეთ ქმარს, არ უნდა განურისხდეთ სულიერ შვილს. შეიძლება გაბუტვა, აი რაღაცა აგზნობინო რომ სულად იქცევე, მაგრამ აი განრისხებაში არ უნდა დაგეჯღანო სახე. თქვენ როცა განრისხებულები ხართ, სარკეში ჩაიხედეთ რას გავხართ. მაშინ გადაწყვეტილება არ მიიღოთ რა, როცა გაბრაზებულები ხართ. იმიტომ რომ ეს უსამართლობა იქნება და არასწორი იქნება. ხო დაწნარდებით, დაწნარდებით და დამშვიდდებით, მერე მიიღეთ გადაწყვეტილება. მრისხანებაში სიყვარული არ არის. არ განიზრახავს ბოროტს. ბოროტებას კი არ აკეთებსო, არც კი განიზრახავსო. აი ძველად თქმაში როგორ იყო? ადამიანი თუ ჩაიდენდა ბოროტებას, იმას დაჟიდნენ. მაგრამ ახალად თქმაში თუ ადამიანი განიზრახავს კიდეც, то ичит ро пидапир არ ხდება კაცის სკოლა, ხო? პიდაპირ არ ხდება მრუშობა. ადამიანი ჯერ განიზრახავს, დაალაგებს სად, როგორ, ვისთან, რანაირად და მერე აღასრულებს. განზრახაც კი ცოდოა. თუ ჩვენს გონებაში ჩვენ განვიზრახეთ ბოროტი, შენში სიყვარული არ არის. კარგად დაიმახსოვრეთ, თქვენ გულში ჩაიხედეთ ახლა და თქვით, რამდენად სიყვარულია თქვენში და რამდენად არის ბოროტება თუ არ არის. არ ხარობს სიცრუით. ანუ არ ამბობს სიცრუეს კი არა, სიცრუის არ ხარობს. როცა ხედავს რომ სიცრუით მიდის თელი სამყარო, გატყუებენ ტელევიზიიდან, გატყუებენ პრესით და ძალიან ბევრი ადამიანი ამ ყველაფერს უყურებს და ხარობს. აი ახლა დააკვირდით, ხო Facebook-ზე გამოჩნდა უკვე ეს მამალაყინწებივით რომ იყურებიან ხოლმე გაბწკინებული სახეები, დეპუტატების სახეები, მაჟორიტარი აქედან, მაჟორიტარი იქიდან უყურებ და მინდა რომ თავზე გვირგვინი დავადგა რა. ესეთი სახეები ხატებზე არ მინახე, ესეთი საყვარლები და ძვირფასები არიან. ეხა დაიწყებენ კარდაკარ სიარულს, ეწუხებულ სახეებს მიიღებენ და გეტყვიან რომ გაზი ხო განახევრდა, მალე უფასო იქნება. და თქვენს ამ ტყუილში ცხოვრობთ, არ გეწყინოთ ხალხო. ყველაფერი სიმართლე რო ეთქვა ბიზნეს ვინ აირჩევდა ხო? მაგრამ ხალხს მოეწონა ტყუილი. ტყუილი რომ მოგწონს, შენს მათქო არა ხა. როგორ უნდა დაიჯერო ის რომ კაცი გეუბნება რომ ტარიფი განახევრდება? და შენ ამ ტყუილში ცხოვრობ და მიიღე. რატომ მიიღეთ? იმიტომ რომ დაგეჯერათ. აი რო არ დაგეჯერებინათ, არა გვერდჩია, ხო? ვერ მოგვატყუებდა. აი ახლა კიდე მოტყუდებით და კიდე ტყუილში ვიქნებით, იმიტომ რომ სხვა გზა არ დაგვიტოვეს. და ჩვენ ტყუილში ცხოვრება მოგწონს. ტყუილის განზრახვა, ტყუილის საუბარი, ტყუილის როცა მოძღვარი სიმართლეს ამბობს, ბრაზდებიან ხოლმე. როცა მოძღვარი ენა დაშაქრული ლაპარაკობს და გენაცვალეთ, თქვენი ჭირიმე, თქვენ გენაცვალეთ, ის კარგია, ხო? როცა ვეუბნები, რომ ის მათხოვარია, ნუ გაყვები იმას, გატყუებს. ამა ორებს ლაპარაკობს, შენ იცი რომ ის სასწაულებს ახდენს. თუ გეუბნები, რომ ორმოში ვარდება და ნუ მიყვები მათხოვარს რა. ნუ მიყვებით იმ მათხოვრებს, იმ ერესიარქებს და იმ სულელებს. ისი ფოტოები ძალიან ბევრია ინტერნეტში. გატყუებენ ხალხო. არ გალობენ ისინი არამეო, ის არ არის ქრისტეს ენაზე გალობა და გატყუებენ. იმ ადამიანის ხოვრება ვიცი ვინც არის და ბატონ ტყუდებით ერთი გამაკ ჭირდებათ, ხო? მალე ექსპექტორში გამოვლენ და იქ იგალობებენ მერე და მერე მიხვდებით რომ ეს არ არის ჩემო ძირფასები. ეს არ არის ქრისტეს ენა. ქრისტეს ენა არის სიყვარული. ქრისტეს ენა არის თავდაბლობა და უბრალოება. მე იმ ადამიანის ხოვრების წესი ვიცი და რა იმისი გალობა. რომ მოიშე მოიყვანეს, ვთქვათ, მათ ხოვარი უცნობი თუ ნაცნობები და გალობენ უკვე შოუ დადგეს უკვე ტაძარში.
ეს არის ქრისტიანობა, ახლა მითხარით მათ, თქვენ ეს მოგწონთ, იმიტომ რომ ჯაზია, იმიტომ რომ ფოლკია და იმიტომ რომ რეპია. და ნამდვილი გალობა არ მოგწონს, იმიტომ რომ ჩვენი სული არ არის უფალთან ახლოს და ნამდვილი რაც არის, ის არ გვინდა. ჩვენ გვინდა სასწაული ვნახოთ. ჩვენ გვინდა დავთკბეთ შვინვიერი გალობით. აუ რა მაგარი გალობა იყო. აუ რა მაგარი კაცია, ნახე სასწაული მოახდინა. და ვინც გელაპარაკებათ, რომ ცოდვილები ხარ და მოინანეთ, ის არ მოგწონთ. მაგრამ მოგწონთ ტკბილხმოვანება, რაღაცა სიმპათიურობა, სილამაზე, რა საყვარელია და ესეთი რაღაცეები ჩვენ მოდილფასებით. ეს მაგის ხანდახან იღებს, როგორც წერია, ანგელოზის სახეს და ნუ მოტყუდებით. ნუ გაბრიყდებით, ძალიან მთხოვთ რა. სულ მაგას გეუბნებით, რომ კარგად დაფიქრით, ვის უსმენთ, რას აკეთებთ, ვის მიყვებით. კარგად ხომ ამას გასწავლეთ ყოველთვის, რომ მე ხო ჩემი არაფერი მითქვია. ამბობ პეტრესას და ამბობ პავლესას, შემოკარგებოდა. გთხოვთ, რომ ჭეშმარიტებას ნუ გადაუხვევთ და ნუ მოიხიბლებით რა. ნუ მოიხიბლებით, იმიტომ რომ სიცრუეში ამოქმედება სული. რატო? იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ის იყო სიცრუის мама ეშმაკზე და ის დაბადებიდანვე ცრუობდა და ყველა ტყუილის მთქმელი არის მისი შვილობილი, ამბობს იოანე ღვთისმეტყველი ანტიქრისტეზე და თავად ეშმაკზე. არამე ჭეშმარიტება ახარებს. აი როგორ უნდა მიხვდე, რომ შენ ში არის სიყვარული, ჭეშმარიტება გახარებს. ჭეშმარიტება ვინ არის ჩემო ძირფასებო? იესო ქრისტე გახარებს. სიყვარული გახარებს, სიხარული გახარებს. არ შურს, არ ყოყოჩობ, არ ცრუობ. აი ეს არის ჩემო ძირფასა, ეს უნდა გახარებდეს. და გული უნდა გტკიოდეს, როცა გატყუებენ, როცა თაღლითობენ, მაიმუნობენ, მასხარაობენ. ეს სოფელი არის ერთი დიდი ბაზარი ჩემო ძირფასა. რაცა ზონზებით ვაჭრობს ეშმაკი უკვე თქვენთან. აი ლილოში რომ მიდიხარ და რაღაცას რომ არჩევ და სულ ჩინური როა ყველაფერი და გეუბნება რომ ეს კარგია, ოღონდ ნაკლებად ჩინურია, ეს თურქულია. ყველაფერი ერთი ნაგავია ჩემო ძირფასო. ყველაფერში გატყუებს ეშმაკი, იმიტომ რომ იმას უნდა რომ შენ იაფად რაღაცა იყიდო, მაგრამ ეს იაფი ძალიან ზვირიჭდება მე, იმიტომ რომ ორმაგად და სამაგად ყიდულობ მე. არ გინდა საგანძური. ყველა ადამიანი არის თვითნაბადი ალმასი. და ალმასითით რა არის? ხო ალმასს რო დაამუშავე, მე ბრილიანტი ხდება. თქვენ ალმასები ხართ ჩემო ძირფასებო და არა ბჭყვიალა ბიჟუტერია. რად გინდათ რომ იყოთ ბჭყვიალა ბიჟუტერია? არჯობია რომ ალმასი დარჩე და წახნაგები გაიკეთო. მაგრამ წახნაგების გაკეთება ძალიან ძნელია, ეგ არის მართლმადიდებლობა. არჯობია რომ დედა ანასთან ახვიდე და 4ჯერ ჩაეწერო და 4ჯერ ახვიდე და ყველაფერი კარგად იქნება მე. ვინ მოგატყუა ჩემო ძირფასებო? ან ვიღაც мамаო, თუ გინდა რომ შვილი გეყოლოს, იმის დაწერილი ხატი უნდა იყიდო და შვილი გეყოლება. რა უბედურებაა ეს? ამას ვაჭრებიც მე მგონი ვერ მოიფიქრებენ ეგეთ რამეს რა. თუ გინდა რომ შენი შვილი ბედნიერი იყოს, ჩემიდან იყიდე კაბა და ბედნიერი იქნება. განა სხვა რამეა ჩემო კარგებო ეს. რა სისულელია ხალხო, მე мамаოს დავიჯერ, მოსა იტყვის რომ მოდი ვილოცოთ და ვნახოთ მე გეყოლება თუ არა. დარწმუნებული რატო ხარო, ხაც რო შევიძენ $200-ად, მე შვილი მეყოლება? ეს რა უბედურებაა ხალხო, ამას ვინ გატყუებს თქვენ? როგორ შეიძლება ესეთი რამე ჩემო კარგებო? ეს მართლმადიდებლობა არ არის. რო ახვალ დედა ანასთან და გეუბნება კიდე 4ჯერ უნდა ამოხვიდეო. რა, რას ნიშნავს? ერთხელ ამეთ საკმარისი არ არის? კიდე 4ჯერ უნდა გადავიხადო ფული, ხო? და იქ რიგი დგა მერე და ერთმანეთს რო უყურებენ, აა, აი ხედავ რომ მე რიგში ვდგევარ და ბევრი ხალხი ყავ დედა ანას და იმიტომ რომ ეს კურნავს, რომ ჩემი შვილი მალევე გათხოვდება კუჩხი ბედინერისა, არ იყოს უკვე რომ ულოცავენ მერე. და რო არ გათხოვდეს მერე, რო არ დაფეხმძიმდეს მერე, ის ხატი თავზე უნდა გადავამტრიო? და ეს მოხდება კიდე ძალიან მალე. ეს როგორ შეიძლება? ეს რა უბედურებაა ჩემო კარგებო? ყოველივეს იტანს. ანუ აღარ შემიძლია, ვეღარ ვითმენ, თუ სიყვარული გაქვს, უნდა აიტანო ქმარი, უნდა აიტანო ცოლი, უნდა აიტანო იდიოტი მთავრობა, უნდა აიტანო ეს და უნდა აიტანო ის. უნდა მომთმენი უნდა იყოს, იმიტომ რომ წერია, რომ ბოლომდის მომთმენი გადარჩება, ვინც ვერ ითმენს, იმას სიყვარული არ აქვს. ყველაფრის სასოება აქვს. ანუ იმედი აქვს ჩემო ძირფასებო. თქვათ კიდევ არ მინდა ახლა პოლიტიკაში გადავიდე. ადამიანების იმედი კი არა აქვს. ღმერთის იმედი აქვს, თავისი წმინდანის იმედი აქვს, თავისი ფარველი ანგელოზების იმედი აქვს. წერია პირდაპირ იერემია წინასწარმეტყველებაში, რომ წყეული მციყოს ადამიანის მოიმედე. არჩევნები მოდის და მაგიტომ გეუბნებით რა. პირდაპირ წყეულა წერია იმ ადამიანებზე, ვისაც თავისი მსგავსი ადამიანის იმედი გააჩნია. ყველაფერს ითმევს თქვით
და სიყვარული არასოდეს დამთავრდება. ანუ სიყვარული არის მარადისობა. მიყვარდა, აღარ მიყვარს. ადრე სიხარული იყო, ეხლა სიძულვილია. ადრე კარგი იყო, ეხლა ბოროტია. არა ჩემო ძვირფასებო, თუ შენ ადამიანი გიყვარს, უნდა გინდოდეს მისი კარგი, მისი ბედნიერება, მისი სიხარული, მისი გამრავლება და მისი გახარება. შენთვის არ უნდა გინდოდეს მაინც და მაინც. არ უნდა იყო ყოყოჩი, არ უნდა იყო ამპარტავანი, არ უნდა გახარებდეს სიძულვილი, სიცრუე, უნდა იყო მოწყალე, უნდა იყო გამცემი, უნდა იყო კეთილი და ასე შემდეგ. ეხლა გავკადნიერდები და ვიტყვირო, პავლე მოციქულს ბევრი რამე გამორჩა ეთყობა კაცო. მე კი ვერ დავამატებ, მაგრამ თუ თელ წმინდა წერილს წაიკითხავთ, ის წმინდა წერილი მე შეავსებს ამ სიყვარულს, მაგრამ ერთი პავლე არ ეყოფა და ერთი შოთა სიყვარულს. ამიტომ მოდი ჩვენს მივეხმაროთ ამ დიდ წმინდანებს, როგორ მივეხმაროთ, ეხლა არ ვიქოთ მე დავიწყებ წერას მე-16 და მე-17, არა. კარგად წავიკითხოთ ვეფხვის ტყაოსანი, კარგად წავიკითხოთ ბიბლია განმარტებებით, წმინდა მამებით, ეს ყველაფერი ჩვენს ცხოვრებაში გავატაროთ და ჩვენ ვიქნებით ხატება და მსგავსება. ჩვენ ვიქნებით კარგი ქართველები, ჩვენ ვიქნებით კარგი ქრისტიანები და ჩვენს გარშემო ათასები ცხონდებიან. ძალიან მიყვარხართ ჩემო ძვირფასებო, თუ ვინმეს ეჭვი გეპარებათ ჩემს სიყვარულში, შენდობას გთხოვთ და გთხოვთ, რომ ერთმანეთისგან აიღოთ შენდობა, ერთმანეთს აგზნობინოთ სიყვარული და ასე დაიწყოთ საეკლესიო ახალი წელი ინდოქტიონი. ჩვენთან არს ღმერთი.